ხარკიდან ხვევინ იყო მაგრამ ქართული 20-ის კოალიციიდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წარმოდგენილია ბატონი დავით დარახველიძე. აქაური კაცი, რაჭველი კაცი, სამშობლოს პატრიოტი, უცხოვრობს აქა, მეურნეობაც აქვს აქ, თავისი ვენახი, რაღაც სასოფლო სამეურნეო მიწები აქვს და უყვარს თავის ქვეყანა. ის რომ უნდა გავიმარჯვოთ, აქ ალტერნატივა აღარა. იმიტომ რომ თუ კი არ გავიმარჯვოთ, თუ კი ეს იდეები და ეს პოზიცია არ გაიმარჯვებს, აი ამ ბავშვებს საკუთარი სამშობლო არ ექნება. მიწა არ გვექნება. სახლი კარი დარჩება ბანკის და მერე თურქის ანაბარადან. არა მგონია რომ ამ მიწამ მიგვიღოს მერე ჩვენ განებოდი. აი მუსირებს ასეთი აზრი სოფელში, რომ ბიზინა ივანიშვილი როდესაც მოვა ხელისუფლებაში მოიყვანს ქურდებს. ხო, აი ბიზინაშვილი მოიყვანს რუსებს და დაუბრუნებს კომუნისტებს. მერე ესე იგი ინფორმაციული ვაკუუმი არის. თვითონ შეიძლება დროცა ყოფნის ახლა პირველამდე რომ უფრო მეტად გაიცნოს ხალხმა აი ესეთი პროგრამები და თქვენ ბრძანეთ ბატონი ბიძინა აქ ხმამაღლა იყვის რამე თომას ყველგან ამბობს და აი ეს რო სხვა ვეღარაფერი მოიფიქრეს ახლა ამაზეა საუბარი მანამ ამას ვიტყოდი ერთად დღეს ციხეებიდან სწორედ ეს ხალხი გამოუშვა ხელისუფლებამ ძალიან კარგი მიზნით გამოუშვეს და უთხრეს ამდენამდე ხმას მოგვიტანთ თორე შეგაბრუნებთ უკან. ისე რომ ქურდებთან ურთიერთობა და ქურდობა მან მოიკითხონ საკუთარ მინდორში. სასამართლოს თავმჯდომარე, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. და მე პირადად ვიცი, პირადად მე და ათეულობით ადამიანს ხელფასები არ მოხსნა, 1000 ლარი არ მოხსნა, 2 წელიწადს ნახევად დაჭრა, თქოს რომ ეცა და 79000 ლარია თვითონ პენსიას პრემიას ლებულობს და ძალიან თუ ეს საშინელი სისტემა ეს უბადრუკი სისტემა არა ადამიანი. დავარწმუნოთ. მესმის რომ სოფელში დადიან ვიღაცები და იძახიან რომ არიაროთ, არ მიხვიდეთ, როცა მოგიხსნიან რაღაც დახმარებას, ვინ გაბედავს? ტელეფონის ნომერს დაგიტოვებ და დავტოვებ საკონტაქტო ტელეფონებს. ერთი ზარი გააკეთეთ, ვინ გაბედავს და დასახმარებელი ვარ, მათხოვრებად რო აქციეს თელი ისა რა ქვია, საზოგადოება და 30 ლარსო უგდებე და ამიტომ ჩემი მონა იყავიო რომ ეუბნებიან, გვითხრან ერთი ვის მოუხსნიან იმ 30 ლარიან დახმარებას. ან ვიზე იქნება ზეცო. გზარა გვაქვს ნორმალურად. დაჯანურმა დააქცია ნახევარი სოფელი. გაჭირება არის, ძალიან გაჭირება არის. ბევრს კიდეც შია. არ დააქვს ძალღონე ხალხს უკვე გამოედია ძალღონე რომ მიწას მოკიდოს ხელი. ტექნიკა არაფერია. ხელი შეძღობ არა აქვს, არავინ არ გისმენს არაფერს. რაიონში შეხვა კაცი აქ იჯერებს არაფერს. კომისიას არ გამოგყვებენ შეამოწმონ. რაც დაბადებული ვარ ამ ქვეყანაში ცხოვრობ იგი და პრაქტიკულად უყურებ ყველაფერს დაწკეტდება იგი. ბევრამე არ მომწონს და უფრო მეტი არ მომწონს და მოსაწონია ახლა კლას ამოთაკული არაფერია. გაკეთებით, კი გაკეთა, შედარებით შევარდნაძის მერე, მაგრამ ბევრი არაფერია რა სატრაბახო. ჩვენი ოცნება ყველასი რომ სამართლიანობა გაიმარჯოს და ჩვენც რა ვიცი უშველოს რამე აი ბევრი უფრო მეტი ხალხი იქნებოდა აქ მაგრამ მორიდება შეიშიში აქვს რა თქმა უნდა დახმარება არ მოგვიხსნან მას ხრა ცხოვრთ აგდებული სოფენერგოს არაფერად არ გამოდის მაგეინს მომსახურება და მაგეინს საქმე 4 კაცი ემსახურება ნახევარ რაიონს 4 კაცი. გაფუჭდა ლაილაში, წევიდა იქინე. ივიცის ხათრი მეტი აღვე. მერე გვიან მოვა ახანე, აგერ პენსიონერი ქალი არის თინა ლარწულიანი, ორი კვირა დენი არ ქონდა, საჭმელს ვერ გეცებდა, არაფრათ არ ჩააგდეს და მერე როცხა მოსწინეთ და მევიდნენ და გაუკეთეს ვაში. ახანე რომ მოდიან ჩვენთან მაგინ ისიახდება. როდინდელი გოძებია, როდინდელი გაყვანილობა არის. აი, ბაბუა ჩემი რომ დაიბა და ალბათ მაშინ დაიჩნება მაგინ ისიახდებათ. არა, არა, ჩვენ თუ მევიტანთ და შევცვლით. შვლით, აჭირებულა. მაგენს არ მოუტანია დარაფი. აჭირებულა, თუ მევიტანთ და თუ მოჭედა მეიძან და შემოგესრო, იგი დაგაჯანებს და ცხოვრებას გააყიდიებს. მიზანი არის ერთი რამ ხვდებით მოსახლეობას, ეცნობით მათ პრობლემებს, ამ პრობლემებთან ერთად ვესაუბრებით იმ გეგმებს როგორ უნდა გადაწყდეს ეს პრობლემები, როცა ქართული გოცნების კოალიცია სათავეში და სამთავრობაში მოვა. ყოველგვარი ზედმეტი დაპირებების გარეშე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთი რწმენა, რომ ფუჭი დაპირებებით საქმე არ კეთდება. ვცდილობთ, რომ წარუდგინოთ კონკრეტული გეგმები, როგორ განვითარდება მედიცინა, როგორ განვითარდება სოფლის მეურნეობა, როგორ მოხდება განათლების სისტემის გადახალისება და ჭეშმარიტი და ღრმაცოდნის მიწოდება ახალგაზრდებისთვის.
აი ამ ყველაფერ ამ თემებზე საუბრობთ. ქართული კოალიციის ბატონ ბიძინა ივანიშვილის კოალიციის წევრები, მე გახლავართ ნინელი ფუტკარაძე. Зустат модис имденіве конверті у вас. საათზე საღამო სოფლის ცენტრში მოგზანდებიან ქართული ოცნების ლიდერები თქვენთან შესახვედრად. სწორედ გამოხვიდეთ და დაეცოთ შეხვედრას. ხოლო კვირას 12 საათზე ლენტეხში ბიძინა ივანიშვილი ჩამოდის თქვენთან შესახვედრად. მოგზანდით, ერთად დავდგეთ, ერთად დავიხდინოთ ჩვენი ქართული ოცნება. მოგზანდებით შეხვედრას. გამარჯობა. ეხლა რამოდენიმე წუთში სოფლის ცენტრში მომზადდება თქვენი დეპუტატობის კანდიდატი გია გაზდელიანი და სოფლის ცენტრში აქ სასაში ამოდის ბატონი გია გაზდელიანი, ამ რაიონის დეპუტატობის კანდიდატი და ხახს ვეპატიჟებთ მასთან შეხვედრაზე. გია, არსებობს დაწყებული ესე იგი ფუნდამენტალ ჯადაცვიდა სოფლის მეურნეობის განვითარებაში. ყველაფერს კითხულობთ თქვენ კარგად იცით ეს რომ ყველაფერი და ადამიანი დემდავეძე ბოღონ შეიძლება აგაშენება შეიძლება აუცილებლად ეს მოგზადებს თუ შემეძლება კი თუ არა რა შვილი მაინც მოვალი ძირთადი პრობლემა ჩვენ ყველგან ვაფიქსირებთ არის დაშინება ხალხი დაშინებულია აქვს დახმარებები ისიც მიზერი დახმარება სიღარების წართმევით ემუქრებიან ჩვენ ხალხს ვპირდებით აუცილებლად ესეც იქნება ჩვენ დავასაქმებთ ხალხს სოფლის მეურნეობას ხელ შეუწყობთ აქ მოსავალი მოყავს გლეხს შრომობენ არ აქვს საშუალება ქალაქამდე ჩაიტანონ იმიტომ რომ ტრანსპორტი ჯერება ძალიან ძვირი იქაც რეალიზაცია უჭირთ ბაზარი არ გლეხისთვის არ არის ფაქტიურად და გლეხის ნაშრომი სპასი არ აქვს დღეის დღეობით და მისი საქმე სანამ თვითონ ჩვენ პიროვნებას გავისროდით მანამდე საქმეები ვიხილეთ ჩვენ მარკას საგეთები დღეს მარკატო ვერ გამოვიდნენ იმდენი აგიტაცია გააკეთეს ახლა მათმა ვითომ იმდენი ირბინეს ღედაღამე იმ ორი კაპიკების დარიგებით იმ ციგნაკების გახსნით სალავრებში და რა ვიცი მე ბანკებში იმ სამსახურების დასაქმებით 100 და 50 ლარიანი სამსახურები ჯერეთი რა არის მაგე ან მისაცემი რა არის ან დასაკარგი რა არის აი აბსოლუტურად აი ამას ზემოქმედება აი ზოგიერთს პირდებიან იმ ოპერაციებს. ოპერაცია თუა გასაკეთებელი, აგერა ჩვენი სოფლის შვილი არის პატარა ბავში, რომელსაც პირდებიან, ოღონდ რამდენი წელი ოპერაციას. რა ის ფული არ იყო გადასარიცხი? ქონდათ ის ფული მარიცხავე, მიიყვანეს მიწურულში. და რა ხდება? ხალხი საქმის ქურში არ არის ვაფშე. ჩავთვალოთ რომ ჩვენ ხელისუფლება არ აყვავს, რომელიც ჩვენ უნდა გვიცავდეს. ჩვენ არ გვისავს ჩვენი ხელისუფლება. პირიქით გვაშინებენ და შიშის ქვეშა ვართ. ეს ქვეყანა აქ შეიძლება ცხოვრება ესეთ ქვეყანაში არ შეიძლება. მაგრამ მოახლოვდა რა, ერთ თვეც მოვითმინოთ და გადავიტანოთ ისე, როგორც აქამდე გადავიტანეთ რა და არ შემოუშვათ რა და იმის მერე აღარ იქნება ეს დამთავრდება მაგაში დამერწმუნეთ რომ ეს პროცესები დადებითად გადაწყდება ქვეყნისთვის, ჩვენთვის, თვითონ ჩვენთაგანისთვის და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ამაში ორი აზრი არ არსებობს. აქაც უკვე დავლილი აქვს სოფელი იმისთვის, რომ არ გამოსულიყვნენ და ნუ ეს უფროსი ხალხი მაინც ვერ გამოვიდა. ძირთადად პენსიონერებზე მიდის ეწოლა, რომ არ გამოხვიდეთ, ისე იქნება, ასე იქნება. მაგრამ მიხარია მაინც, რომ ახალგაზრდებმა მაინც დაძილეს და გამოვიდნენ და შეხვედრა კარგი, მე ყოფილი ვარ ახლა ამ სოფელში, მეტი არ არის ახლა აქ ახალგაზრდობა, წასულია ყველა და ვინც არიან აქ არიან. კეთილი იყო შვილო, კეთილი. დაიხარე თუ ამოსა. ძველი ფეხი, კეთილი, დაიხარე. გაიხსენეთ თქვენი დუხჭირი ცხოვრება. გაიხსენეთ ის თუ ვისი ბრალია ეს დუხჭირი ცხოვრება თქვენ რო გაქვთ.
ისიც გაიხსენეთ, რომ მოდის რაღაცა სიკეთის შუქი. მერე საკუთარ სინდის შეეკითხეთ და მაშინ ისე შემოხაზეთ, ის შემოსახაზავი, რაც უნდა შემოიხაზოთ. შვიდი ნომერი იყო და ამგენმა კიდე ერთი უკაცრავად პასუხი, ერთი სიბინძურე გააკეთეს, რომ ხალხს რო გზაკვალი დაუბნიონ, გზაკვალი რო დაუბნიონ ხალხს, 41 ნომერი ჩამოედა. 41, 4 თერთმო უგეთ მაგათ. მე როგორ მიცნობ, ამას არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ბედას გეფიცები ჩემს ცხოვრებაში. უკეთური კაცის გვერდით არ დამდგარ ვარ და არ მილაპარაკნია და მithumetes არც სიბერეში ვაპირებ. 90 წლის ქალი ვარ, აგერ და რატო არ მომქონეს დახმარება? დახმარება კიდე პენსია უნდა გქონდეს ღირსეული. პენსია რა გაქვს? დახმარება რას ქვია? 105-დან რა? დამსახურებული კაი პენსია უნდა გქონდეს. 28 წელი და ქმარი აღარ ამყავს. ამ უშერ მთაში მე ეს ქალი აგერ მესხი და მე და ის სამი კაცია. სამი კაცი ვართ ზამთარში. გაშენავ. გული შემიწუხდა, ვონში ვიყავი, წასული კნიკტა შემეყარეს და კაბლივათ არ ქონდა, სკამივათ არ ქონდა, კუშეტკაივათ არ ქონდა. რანაირი სამათყოფა იყო, მითხარი. საკაშვილი კაი კაცია, რანაირი კაი კაცია, ერთი გამაგებია.